ერთი თვის განმავლობაში ჩვენ უამრავი სტუმარი ყავდა ჩვენს ეთერში. მაგრამ ისეთი შთაბეჭდილება როგორც დატოვა ერთმა ადამიანმა და მე ვიცი და ჯერ დავასახელო ეს ადამიანი, რადგან მე მას უდიდესი კომპლიმენტიც უთხარი და აღნიშნე რომ ამ ადამიანს ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული ძალა. მე ხვდები ვიზეც საუბრობ და მან შემოიტანა ჩვენს ეთერში განსაკუთრებული იმედი, განსაკუთრებული ძალა და სიყვარული. მოდი გინდა ერთად ვთქვათ, იმიტომ რომ მე ხვდები შენ ვიზეც ამბობ. ეს ადამიანია ბატონი თემურ ხვიტელაშვილი.